și potuara gaqalbevuli da dadgmuli scenebi, romlemats 4 წლის წინ საზოგადოება შოკში ჩააგდო საქმეხება ეგრეთ წოდებულ ციხის და ცოცხების კადრებს, გადას ქრონიკა პლუსის რედაქტორმა რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა ვიდეო, რომელშიც ასახულია პატიმრების მიმართ უდიერი მოპყრობის ფაქტი. ელისო კილაძე ამბობს, რომ ეს ვიდეო მეტყველებს, რომ ციხის კადრები გაყალბებული იყო. დღეს ამ გადაცემაში სტუმრად ყავს ელისო კილაძე, ქრონიკა პლუსის რედაქტორი, რომელიც დღეს პროკურატურაში დაკითხეს ამ საქმესთან დაკავშირებით. ასევე ჩვენი სტუმრები არიან ბესო დანელია, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წევრი, და ბესო შენგელია, არასამთავრობო ორგანიზაცია აპრიორის წარმომადგენელი. დიდი მადლობა ყველას გადაცემაში მონაწილეობისთვის. და ქალბატონო ელისო, პირველ რიგში თქვენ დაგისვავთ კითხვას, რა თქმა უნდა, მოდით დავიწყოთ იქიდან. რატომ თვლით, რომ ჩვენ არ ვაჩვენებთ ახლა ამ კადრებს? მე მგონი ნახა საზოგადოების დიდმა ნაწილმა ინტერნეტში ხელმისაწვდომი იყო ეს კადრები, სადაც ჩანს, რომ სავარაუდოდ ვლადიმერ ბედუკაძე მისი ხმა ისმის ამ კადრებში, ერთ-ერთ პატიმარს დასცინის პრინციპში და ერთობა ამ პატიმართან. Da, თქვენ ამბობთ, რომ აი ეს ნიშნავს იმას, რომ ეგრეთ წოდებული ცოცხების კადრები იყო გაყალბებული. რატომ გააკეთეთ ეს დასკვნა? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მე არ მქონია საუბარი იმაზე, რომ ციხის კადრები საერთოდ არის გაყალბებული. იქ არსებობს ყველაზე მთავარი კადრები, რომელმაც სამხილა სისტემური დანაშაული და სააკაშვილის ხელისუფლებამაც ვერ უარა გვერდი ამ მომენტს. ეს იყო ეგრეთ წოდებული კარანტინის დაშლის კადრები, რომელიც გადაიღო სულ სხვა პირმა, და ეს იყო დათა აკობიას მიერ გადაღებული 2012 წლის აგვისტოში გიორგი ლომიას ორგანიზებით. რაც შეეხება კადრებს, რომელმაც მართლა შეძრა მთელი ქვეყანა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების ქართული ოცნების მთავარი ნარატივი, ეგრეთ წოდებული ცოცხების კადრები, იმ მასალით, რომელიც მე ხელს მაქვს და რომელიც გავასაჯაროვე რამდენიმე დღის უკან, ძალიან მკაფიო და ნათლად ჩანს, რომ ეს არის დადგმული სცენა, პირი, რომელიც ჩვენ თავის დროზე ფრაგმენტულად ვიხილეთ ამ კადრებში. შემდგომ ის გაყავთ, მას ისყვება ლექსებს, მას ეხუმრებიან, შემდეგ ეპიზოდში ყვება, რომ ის არის მესია, მოვლენილი ამ ქვეყანაზე. კადრებში ჩანს ქალბატონი და ისმის მისი ხმაც, და ბუნებრივია, ეს საქმე ხელახლა არის გამოსაძიებელი ამ ეპიზოდების გამო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, ვინ არიან ეს პატიმრები. მე დღეს დამისვე შეკითხვა მთავარ პროკურატურაში პერსონალური მონაცემების გასაჯაროებასთან დაკავშირებით, რასაც კატეგორიულად არ დავეთანხმე, იმიტომ რომ მე არ ვიცი ამ ადამიანების სახელები და გვარები, არ ვიცი მათი პერსონალური მონაცემები, ტელეფონის ნომრები, პირადობის მოწმობის ნომრები და ასე შემდეგ. ისევე როგორც იქ კადრში ჩანს, საკანთან მიკრული წითელი ციფრი ნომერი 5, ანუ საკანი ნომერი 5, უნდა ვიგულისხმოთ, არის თუ არა ეს ნამდვილად გდანის ციხე, არის თუ არა ეს გდანის საპროვილიში გადახება. თქვენ საერთოდ ეჭქვეშ აყენებთ, რომ ეს საპატიმრო დაწესებულებაში ხდებოდა? პასუხი არა მაქვს ამ კითხვაზე. და შესაძლოა გარეთ ხდებოდა სადმე? არა მაქვს კითხვაზე პასუხი, ამ კითხვაზე გამოძიება უნდა გვიპასუხოს და ვლადიმერ ბედუკაძემ უნდა გვითხრას. ეს რომ ასე ყოფილიყო თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა, იმას მაინც ხომ გვეტყოდა, რომ ეს არ არის ციხეში გადაღებული? რას იტყოდა და რას არ არის? როდესაც ჩემთვის ხელისუფლებაში იყო და არჩევნებს აგებდა ფაქტიურად, ხო? ამის ნაკლებად საინტერესოა, იმიტომ რომ ჩემი მოსაზრებები მაქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით, ეხა აღარ დავიწყებ ამ თემაზე ლაპარაკს, მაგრამ ასეთი მსგავსი ტიპის ნუმერაცია, საკანი ნომერი 5, რაც მე გავიარე კონსულტაცია გდანის საპროვილეს ყოფილთან და მოქმედ თანამშრომლებთან, არ არსებობს ასეთი ნუმერაცია. ის ხუთიანი ციფრი არის მიკრული სპეციალურად იმ გისოსებთან და მიდის გადაღება. იცოდნენ თუ არა იმ პირებმა, რომ უხებდნენ მას? ყველა მათგანი უნდა იქნას დაკითხული და ყველა მათგანს უნდა დაუსვან შესაბამისი კითხვები. ეს ადამიანები დაზარალებულად ცნობილები არ არიან. მე მაქვს სისხლის სამართლის საქმე 19 ტომი ციხის სკანდალურ კადრებთან დაკავშირებით და იქ არც ქალბატონია დაკითხული, იქ და სხვათა შორის საქმეში დევს ეგრეთ წოდებული ცოცხების სცენის მონაწილე ადამიანის ჩვენება, სადაც ის ამბობს, რომ ეს იყო ერთგვარი იმიტაცია და რეალურად ამ ფაქტს ადგილი არ ჰქონი. იმიტაცია იყო თუ რაც იყო, ჩვენ ნახეთ, რომ ცოცხი ფიგურირებდა ამ ადამიანის სხეულთან მიმართებაში. ძალიან სუბუქად, რომ ძალიან სუბუქად ხუმრობა იყო. ამიტომაც იყო რამე პრეტენზიები ვლადიმერ ბედუკაძესთან. არ სვლის, იმიტომ რომ ეს იყო არა ძალადობა, არამედ დადგმული სცენა, რომელზეც ახლა პასუხი უნდა გავცეს. სავარაუდოდ ეს ხდებოდა მაინც ასჯელა ხელისუფლების დაწესებულების შიგნით. მინდა ძალიან სწორად მაყურებელმა გაიგოს, რას არ მიშნავს. მე მინდა აი ამ ლოგიკას მიუხედავად, ეს ხდებოდა მაინც ასჯელა ხელისუფლების დაწესებულებაში. ხო,
Romalzet, am de nichnis gan malo vesh. Pe la care gamu a cuvna gans xade basada chamu toala ram de ni adam ian etas chili. Cichit ame bis pakset tanda kashir. Care tari? Xhata shoris ta. Pe uris xhada narchenis vint smandari chamu tulida. Tale mai intereseps. Im chuan bis safut zolzer. Romeli sunda. Cichli samartli sak meshi. Dev sot xhabis. Sen astan da kashir abit rogor ambos. Mitemuliat. Bat im rabis sot xhabit ame bis epizodzet. Rogor adas urab. Sa chalas tulabis departament. Rogor adas urab. Prokuratura. Samart Lebriu regimis gan copile bis uprosi oleg patat si rogor adas rogor adas boris procuratura farulava rogor certi farulava tavi supalia ca dan dau iti cota zalier malega tavi ho zalier malega tavi supara mai am episod tan da ca usirat rogor da adas pura es rom es halchi am scena si monet ilam da rotsa cadre bsi esa damian ne biarchanan da patimari romeli tsari tot chis scena si izleva chuan ne basrom es iko imitatia da ariko zameba da sana chuan ne artan gada o tupleba rom ar dau ijeru am gândit că de pe Tauriat,
randenime, viseti, kithua, magalitatis, rom, esaris, irad informația, se githari, ce am de githua, e hebo, da se samar scodexis, a sormez, da me ștumete, monstrum, esari, iradit, haure, visarat, casa, džaroeba, medalem, apiot, minde, ola, sutrar, mesarari, iradit, haure, viscadrevi, esarari, art, gau, sa scene, vi, tala, dobis, da se șemdec, n-am dulat, el tada, tiraze, zras, si ceileba, și am omedat, o sa auditorie, es ca hlautis, rom, atim, rebi, sa hebi, iar ricota, parule, magram. Da, este chiar ce uite când scade pe bizga că te va rasnici, nu? Sucat strava. Da, acest Marshall Press e chelii aptu cu cea. Ara, ho, hei, da, sucat strava. Este tia mea videos Marshall Press. Mesmis, magram, rod să am când scade pe bizga că te. Ce am smis, martaris, cu am atxau nebi mesmis, magram, rod să este chiar ce uite când scade pe bizga, medamit o tu plebarun gar cu aulie, ce avem condes. Da, nu te nana. Rai ce avem, Israel, misi, praze, Israel, cei care șingă pe bizga când scade pe bizga, tu ai auzit că procuratorii când scade pe bizga finalși. Da, ide de halva, pe zarari, pe iradit schaure bizga drebi, mi armi Am adăugat mene bisasete, aș poteba. Vira de schaure biscadre bis identificația asta, dacă aușire bisot sa informația sa agentul interprete, gama cu când. Erter tip politicos, spot, da, link, it's key, om, it's te volirom, am adăugat mene bisasete, schaure biscadre, ga ucel da, uite, cum este teledris gama lobaș. Am uitat, mi-am șerce uite. Ce ar motiva de mocanile, israsat, mi-a spus, da, mi-a pira, da, trauma sa, ne spun, șerce uite, șerce uite, șerce uite, șerce uite, șerce uite, magram, schoașem, tchoași, tu e sahe, vikneba, da, parul mere, vikneba, da, speculația rom. Sari montaje, esarari, madamiene, bisahe, romelis, realura, taria, nikta, ase, șemde, camito, tausrule, blaceile, bă, ce ne-am temat să video, tracehe, bă, irad, pireps, esari, copii, irad, pireps, ce guau, sam izgamat stile, bă, irad, pireps, oca, esterti deputat, ispirat, schore, bisam sahole, piri, ce ne-am uitat, este, ce ne-am uitat, oar da uita, oar da uita, procuratura, zgamat zibule, sak, mega da uita, trei sunt gomare, obiti, mi smagi, robes, pireps, da, sajun, sam, bat, gantam, nem dinare, osmola, parke, va sa procesul, gari, ghe, bisam. Agit, batom, vesot, coin, da, ghisot, it, host, coin, mai politicurta. Armoadgen, am tot când s-a scoanat, it haut. Realul atcalt, oni, eli soare, jurnalisti, da, manga, muacorna, israt, mui povada, mast, hausic, contexti, ac sam pola pristunca. Realul at politicuri contexti, național urma modraobam, ganaurco, am sakmisise, da im da guara drum, cihis, ame bis, tocche bis, kadre bim trendi, o kakalbe buli, da, realul at, scausi pacte, biarmom, htara, da, mașin de nou opozițiam. Ai scola peri, gamoi rena, dale nara că te-l sindisera, naționalul rimot robi si nam. Deci, cu ena si tot am asta. Eroic și Madluba, mă tot să tuis calbotoni, nu mi vei salme pe Caucasie, isma pure bostan smenels. Rače heba, concretul atam cihis kadreps, rače heba, ciheși arsebul dgomare obas în perioada sa tuis. Me gardaim mi s-ar uactiv politica și orme, oare ulistida, pirda pirget, cu etme ciora obas ar uapide. Me ghe s-au grebit pacte bit, da impacte bit, romelit real urat, ჩვენი პარტიის წევრებს იმ ადამიანებს რომლებიც დაკავებულნი იყვნენ პოლიტიკურ ნიშნით და ყველა შევახსენებ რომ 47 პოლიტიკური პარტი მარიყავს დემოკრატიულ მოძრაობას გარდა ამისა ასობით ადამიანი 800 ადამიანზე მეტი იყო მარტო დაკავებული 26 მაისის ღამეს და 18-დან 21 მაისამდე 1500 მე შემიძლია ვისაუბრო ფაქტებით იმ ადამიანებზე რომელთა სახელები და გვარები ვიცი რომლებიც ჩემი თანამებრძოლები არიან რომლებთაც რომლებსაც აწამებდნენ და კბილებს აძრობდნენ იმის გამო მაგალითად შაქრო ზურაშვილს კალბატონინო ბურჯანაძის ფსხოლს იმის გამო აწამებდნენ და აძრობდნენ კბილებს რომ მას ეთქვა და მიეცა ჩვენება რომ კალბატონინო ბურჯანაძე აპირებდა სახელმწიფოს დარღვევის ფაქტები იყო ციხეში არა ადამიანის უფლების დარღვევა სხვა და ადამიანს 36 კბილს და აძრობ წამები და გონებას რომ კარგავს და ივა ჩიღვინაძეს რომელსაც ორი თვის განმავლობაში რომელიც ჩვენ თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი იყო და რომელსაც ორი თვის განმავლობაში დილასაღამოს ისეცემდნენ და აწამებდნენ რომ შემდეგ რეანიმაციაში მოხდა ადამიანები რომელთა საქმეები რეალურად ავტორიტეტული ორგანიზაციების სამართალდამცველ უფლებადამცველი ორგანიზაციების ანგარიშებში დევს და რეალურად ის საუბარი რაზეც თქვენ საუბრობთ ქალბატონ ელისოსთან და ის კონკრეტულად ცოცხით აუპატიურებდნენ პოლის ჯოხით თუ პილასოსით ამას არავით არ იმნიშვნელობა ფაქტი არის ერთი და მნიშვნელობა კი ბატონო მოკლედ ფაქტები რომ ხდებოდა წამების და არაადამიანური მოპყრობის ციხეებში ეს ვიცოდი წლების მანძილზე ძალიან ბევრმა თუნდაც ისიც არაადამიანური მოპყრობა იყო ჩემი აზრით და არა მხოლოდ ჩემი აზრით როდესაც მაგალითად არ იყო საკმარისი საწოლები და რიგრიგობით ეძინათ პატიმრებს თუმცა რეალურად შოკი 4 წლის წინ სექტემბერში გამოიწვია
გამოიწვია. Iman rog, au pati urebde. Toți cadrema gamuțuia, o elaze de dișoki, da, ai naționalul imodrova, da, ma tim hardam ce rebit, am obero mai amant agebin, are el, urat naționalul imodrova, s-ar ce ne. Ამიანებთან, რომლებიც არ ამგონია, როდისმე მოვიდნენ, გამოვიდნენ იმ დგომარეობიდან, რაც მათ გადაიტანეს იმ პერიოდში და რაც რეალურად მათ ცხოვრებას მთელი მათი სიცოცხლის განმავლობაში ღმერთმა ჯანმრთელად ამყოფოს და გამოიყვანოს ამ სტრესიდან, გაყვება ესეთ შავლაქად და იმ უბედურებად, რაც დაატეხა ადამიანებს, ხო? Თავს ნაციონალურ მოძრაობამ და აქ საუბარი იმაზე, რომ სიტყვაზე კონკრეტულად იქ ცოცხი ცულიერა თავად, ანუ ეს ყველაფერი არის გამოძიების პრეროგატივა და ქალბატონი ელისო რასაც ბრძანებდა, რა გამოიძიეს საერთოდ? Ფაცაცია და მკურნალიძე რომ გარეთ არიან და აქ რო საუბარია პროკურატურის განცხადებაში, რომ ვითომ კონკრეტულად იმ რეჟიმის ვიღაც ზედამხედველები დაკავებული იყვნენ, რაზეა საუბარი? Თუ საუბრობთ სისტემურ დანაშაულზე, იმ სისტემას ყავდა, ჰქონდა სამინისტრო, საჯაროხსნელების დაწესებულება სხავდა ხელმძღვანელი, შედიოდა ეს ყველაფერი იუსტიციის სამინისტროში, იუსტიციას მინისტრი ყავდა, ციხეს დირექტორი ყავდა. ხა იმაზე საუბარი, რომ ვიღაცა ორმა სამა ბოდიში და ნაძორმა იქ ვიღაცას დაცინა და ბოდიში და ცოცხით გაუპატივრა, არის სასაცილო. აქ თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს ხო სისტემური დანაშაული? ამან თქვენ ქართულ ოცნებას მოგაგებინათ არჩევნები და გაგაშვებინათ ნაციონალური მოძრაობა სახლში და რეალურად ყველა ქართულ. Არა, ნუ ეხა ფაქტია, რომ ამ კადრებმა, ციხის კადრებმა, რომელიც გავიდა ეთერში, მთელი ერი, მე პირადად ადამიანებს ვიცნობდი, რომლებიც ისე გახდნენ 40 წლისები, რომ ერთხელ აქციაზე არ იყვნენ ნამყოფი და ის ადამიანები სახლში აღარ შედიოდნენ და ეხლა რეალურად ამაზეა საუბარი, რომ აი ამის პროვოცირება გააკეთეს და ამიტომ დადგეს ეს კაცი. ქალბატონო ნინო, სამწუხარო არის ის, რომ ქართველ ჭირდება, რომ დაინახოს ბოდიში და ცოცხგაყრილი თავისი თანამოქალაქე, რომ გარეთ გამოვიდეს. არიცოდნენ ეხლა 9 წელი რა ხდებოდა? არავის მაგალითი არ მინდა, ჩემ მაგალითს ვიტყვი. 1000 ადამიანის მაგალითს ვიტყვი, რომელიც პირადად ვიცი. Რეალურად ის რაც ხდებოდა, რასაც გვიკეთებდნენ და როგორც გვისწორდებდნენ, მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ სხვანაირად ვფიქრობდით და მხოლოდ იმის გამო, რომ სხვანაირი პოლიტიკური მრწამსის და სხვანაირი აზროვნების ადამიანები ვიყავით და არ მოგწონდა ის, რასაც ისინი აკეთებდნენ, აი მხოლოდ ამის გამო ხდებოდა ეს. და ხა ციხეში რაც ხდებოდა, ეს არის რეალურად ალბათ შევა მსოფლიო წამებების ისტორიაში ის ფაქტები და ხა მარტო ციხეებზეა საუბარი. 21000 კადრი ამოღებული, სადაც პირდაპირ არის გაუპატიურებები. Პირდაპირ აუპატიურებენ ადამიანებს ხა ციხეში თუ ოთახში, ხა რაზეა საუბარი? Მადლობა ბატონო ბესო. ის რომ ეს კადრები არის გაყალბებული, ცოცხების კადრები, ძალიან ბევრმა ადამიანმა მართლაც აიტაცა და იმის მტკიცებულება ჩათვალა, რომ რეალურად ასეთი ფაქტები არ ყოფილა და ოცნება მოიგონა ეს ყველაფერი იმისაც, რომ არჩევნები მოეგო. თქვენ რა სიტყვით ამ შეფასებით? Მოგესალმებით, მადლობა შეკითხვისთვის. მივესალმებით ტელემაყურებელს. უპირველეს ყოვლისა, აქ არის ხა მთავარი გასამიჯნე ორი რამ. საუბრობ ზოგადად პრობლემაზე თუ აღნიშნულ კონკრეტულ ფაქტებზე. ცალსახად მინდა დავაფიქსირო, რომ სისტემაში პრობლემები იყო, თანაც ძალიან სერიოზული და ამას თავისი გარკვეული ადამიანების დიდი ჯგუფის დასჯა უნდა მოყოლოდა, რაც ამ ხელისუფლებამ ნამდვილად ვერ შეძლო. მეორე და მნიშვნელოვანი არის ის, რომ სწორი ბრძანეთ, როცა საუბრობდით, რომ ეს იყო ზუსტად გაკეთებული წინა საარჩევნოდ იმისთვის, რომ ქართულ ამორჩეულში მომხდარიყო რადიკალური ცვლილებები და ოცნებას, რაც შეიძლება მაღალი შედეგი დაედო არჩევნებზე და ეს იყო ჩემი საზრით და ამაში სერიოზულ საფუძვლებს ხედავ, რომ ასე ვიფიქრო, ეს იყო ყველაფერი მოფიქრებული და დადგმული, გაკეთებული ბედუკაძის ხელით, რომელმაც ძალიან დიდი ფული აიღო ივანიშვილისგან და შემდეგ ივანიშვილმა შეუკვეთა ცოცხები. რა თქმა უნდა, აი ბესომ სწორად ბრძანა რა, როცა საზოგადოებამ ნახა ეს ყველაფერი რეალურ პრობლემაზე, სანამ მას არ ეხება ხოლმე, ადამიანები ხმას არ იღებენ და სხვისი ჭირით, ასე ვთქვათ, არ ცხოვრობენ. მაგრამ როცა საზოგადოებამ ნახა, რომ თურმე ეს ასე ხდება და ეს ასეა,
Mașin, ძალიან ბევრი ადამიანი, თვითონ ნაციონალურ მოძრაობის ხარდაჭერით კი გადაიხარა სხვა მხარეს და რეალურად ხელისუფლებას დაუპირისპირდა საზოგადოების უდიდესი ნაწილი. Ასევე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ამ ყველაფერში ის, რომ ძალიან ბევრმა ექსპერტმა, მაშინ უბრალოდ ამან იმხელა რეზონანსი გამოიწვია, ვერ მოიძებნა ადამიანები, ვინც ასე თქვა დაიცავდა ამ ყველაფერს, ეს ასე არ იყო და შეიძლება არ მომختارიყო. Ბევრმა ექსპერტმა, მათ შორის ამერიკელმა ექსპერტმა საუბრეს, რომ კონკრეტული საგნით შევიდო და კონკრეტული საგნით, კონკრეტული საგნით ეს იყო წარმოუდგენელი. Მაგრამ აქ არის ხა სხვადასხვა ფაქტები, ჩვენ მერეც ვნახეთ რა, რაღაც გაუპატეურების სხვადასხვა კადრები, რომლებიც ნამდვილად არ იყო გაყალბებული. Ნამდვილად არ იყო გაყალბებული და რომელიც სამართლებრივი და ამაზრზენია და პირდაპირია, პირდაპირ დანაშაულებს დიახ მაგას გულისხმობ და ასეთი რაღაც ხდებოდა და ამის ყველა შემოქმედი აუცილებლად უნდა დაისაჯოს, მაგრამ ეს კონკრეტული ფაქტი, ცოცხების კადრი თავიდან ბოლომდე ჩემს აზრით, მეთუმეტეს მას შემდეგ რაც ქალბატონო ელისონ 6 ეპიზოდად გამოაქვეყნა ეს ყველაფერი, რომელსაც არაერთხელ უყურე, უმნიშვნელოვანესია, რომ რეალურად ჩანს, რომ იქ მაპატიეთ, მაგრამ მე მგონი ჩემს აზრით ცოტა ფსიქიკაში შეყვეული ადამიანებიც იღებენ ამ ყველაფერში მონაწილეობას და მათ უბრალოდ ვიღაცა მართავს და ამას ხარავებს რა და რეალურად მაგ რეალურ გაუპატიურებაზე მაგ კადრებში საქმე ნამდვილად არის. თუმცა აი ბატონ ბესობძანებდა რომ მე ვიცნობო იმ ადამიანებს ვინც რეალურად გაუპატიურეს ციხეში და მართლაც არა აქვს მნიშვნელობა ცოცხით გაუპატიურეს თუ სხვა ნივთიდან აი იმის სხვა რამის. ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვათ რომ ასეთი ფაქტები არ ხდებოდა და უბრალოდ ბიძინა ივანიშვილმა შეუკვეთა ბედუკაძეს. Ambozo xdeboda ara. Zustan unda tqas ra. Eti adamianis uplebebis imaze ro iqo. Eti adamianis uplebebis dargveva da meoria tsameba, eseti mzime forma. Ken rotsa kasrebis videoebs laparakopt, mashin zalyan kafiot da bevjer tkvida kide gavimeurep, ar davighlebi. Organizatori vinc iqo am qualafris da eti ro pirveli ukavshirdebas megis kardavasakhls da is zalyan shvidat ari tsasuli kveqnidan da aravin aredzebs. Da, მეორე კოხტა კოდუა, რომელიც პირდაპირ არის სისხლის სამართლის საქმეში დასახელებული ამ სამეგრელოს კასრების და სცენების ორგანიზატორად, რომელიც უშუალოზე და მხედველობით ხდებოდა ეს, ამ ქვეყნიდან გააპარეს და გააპარეს მას შემდეგ, რაც ჩემთვის გახდა ცნობილი, ნათქვამი მოხდა თქვენს ეთერშიც, მისი ტელეფონის ნომერი და ადგილმდებარეობა, სად იმყოფებოდა სამეგრელოში, მივაწოდე ის ერთ-ერთ მაღალჩინოსანს, ქართული ოცნების ძალიან აქტიური ერთი პიროვნების მეშვეობით და აღმოჩნდა, რომ მეორე დღეს მას დაატოვებინეს ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან საზღვარ. რაღაცე ვლაპარაკოთ, ახლა რომელ დამნაშავეების დასჯაზე ვლაპარაკოთ? Პოლიტიკური სპეკულაციის თემა. აბსოლუტურად გეთანხმებით ქაბატონელიც და აქ არის დასკვნა. მე უშუალოდ რაშიც ვიყავი მონაწილე, იმას გეუბნებით და არ ვამბობ იმას, რომ მაგალითად ამირან მესხელს არავინ არეძებს და არ მინდა ეხა კიდე მთლად ვილაპარაკო იმაზე, რა კონსულტაციები იმართება მასთან და ვინ ჩადის გარკვეული საარჩევნო კონსულტაციების საარჩევნო თემების დასალაგებლად. Გადახედეთ ქაბატონელის ოცნების მაჟორიტარებს. ამიტომ ვილაპარაკო. არიან ყოფილი ნაციონალები ხა, რაზე არის საუბარი? Რაფა დაასრულებს იმაზე ლაპარაკს, რომ მათ რამე სამართლიანობა აღადგინეს და ან ვინმე დასაჯეს, ეს არის სრული ბლეფი, არავინ არ დაუსჯიათ, დასაჯეს ეს რაღაც სტატისტიკისთვის ადამიანები, რომლებიც პროკურატურის სამგანცხადებაშია ჩამოთვლილი და რეალური ორგანიზატორები და დამნაშავეები მათ მშვენივრად გააპარეს ქვეყნიდან. ჩვენ ვეცადეთ, რომ ამ გადაცემაში ყოფილიყო ქართული ოცნების წარმომადგენელი ან მათი მხარდამჭერი, თუმცა ვერ მოვახერხეთ ეს სამწუხაროდ, აქ მინდა ვთქვა რაღაც ისე გამოდის თითქოს ცალმხრივად ვაშუქებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენი ბრალი არ არის. ბატონო, თქვენ მინდა ისევ დაგიბრუნდეთ, ანუ ხდებოდა თუ არა თქვენი აზრით ადამიანების წამება ციხეში? Მე პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან ბევრი. აკავსაუბროთ იმაზე, რომ ვიღაც უფლება დაიიღო, თქვა ვიღაცა სამარტო საკანში დაუმსახურებლად გადაიყვანეს, ან ვიღაცა საწოლი არ ეყო, ან ცუდი კვება ქონდა, ამაზე აკავსაუბროთ დღეს, ვინაიდან შეიძლება ხდებოდეს საკანში. ძალიან ბევრი ადამიანი დაიქვეყნების ციხეებში. მე გეკითხები თქვენი აზრით, წამება გაუპატიურება ხდებოდა თუ არ ხდებოდა ციხეებში? ძალიან ბევრი ადამიანს დააუწყლა სამწუხაროდ, ვინც იმ დროისთვის ციხის ხელმძღვანელობაში იყვნენ, რომ დამნაშავისაც კი აქვს უფლება, რა თქმა უნდა, გადაცნობები იყო ძალიან სერიოზული. მე პირადად არ მინახე, ამიტომ რომ საჯარო ასრულების დაწესებულებაში არაძოს მოხვედრი ვარ, არც ბრალდებულის და არც დამცველის სტატუსით, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ყველაფერზე საუბრობს და მე ცალსახად არ შემიძლია ან დავადასტურო, ან უარყო. მაგრამ ჩემთვის ისე ეს იყავი ობიექტური. ერთი წუთი დავას. წამება ხდებოდა თუ არაო? არინე შემოვლა, მეგრელი კი ხარ, მაგრამ ერთი წუთი დავას. წამება ხდებოდა. მე გეტყვი. ესა დამასრულებინა და გაიგე ხელებს და გვარებს. ორი ციცოცხლე დაუნგრიეს,
Aram cholod dam proiect lepsi, aram cholod kabile bida adres, imis gamoro, Nino Burjanadze da Badri Bicadze, aram bobde nimacro, rasa ciseni e ubne vode na Helsara Cerden. Agar ari kalbaton e lisoc, ce ni sa e to me gobari? Adamianul sperie că argebat își este vei gada ita Bodiși, moi, haderu, mogalate, guicode. Cuentul este mogalate, nu mi-a spus. Aba, uiscui, rascui, rascui, mei, madame, ia nici berza, gorda, ima, madame, ia nici mogalate, bișenken, moi, kitre, bezi. Bișenken, ver, moi, kitre, mei, vara, da. Tu, ver, moi, kitre, o ketiline, vede, bodiși, moi, vara, da. Bodiși, moi, vara, imis, gamoro, mogalate, guicode. Mei, vara, da, mi-a nici romelic, armoșo, vitari, sa abhaze, ti dan, mei, vara, da, mi-a nici romelic, mama, da, bidza, da, hurte, sa abhaze. Ram, nici romelic, da, hurte, sa abhaze, da, hurte, sa abhaze, da, ghetto, pic de bi. Da, nu știu, sunt mișemdek, citel meu din Zechatis, Nino Burjanadze, Da, is, rad zgakete, da, rad zgakete. Sam șoblos, halati, mi uhedava dimisa, no, kvelaze didi sirtshvili, da, kvelaze didi tragedia, adamianistvis, ne armi kadrebia, da, armi codebia, tu. Mase, tragaca, zro, kvicode, bodiši, moji, sa armi codebia, rasve argi codebia, konkretul, kao, ne var, nino, skmedanaci, stana meburzoli, konkretul, ne im adamianist gverzaut, gevarda, tu vin me modzebnit, maze patriot, da, maze sam șobloze șefoare bul Adamians, mașin mi s-a obrot. Mohalatevi, moi kitre tkwenken, beso. Mohalatevi, moi kitre tkwenken. Ege tu șe uratkova. Echla mă mismina, irda bir de ubneza. Halbatontan ertatkan, halbatontan ertatkan, mobdzanebuli studiași. Ai amis gamo, ubralo, da, ubralo, ge ubnebi rogorc, kaci kac. Ar uicadre, bimasure, ha, cin, calbatoni, spoți, ragați, ce urați, beso, arminda, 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 Mzaduar, mzaduar, ciavi dino, dana șauli, da meri, acidem, ce mi pehit sau ide, da ciau barde. Mohalate, rouco de badamia. Amaze, rascuia, mohalate, visuna, uco dos, mohalate. Nacarul na pironul la patru sunt de naționaluri mozrobi, seuri,
Vizodeps, mogalateb, șue, mogalateb, moikit, ket, kwenken, peso, pacte, mi da, moikade, mogalateb, vizodeps, mi da, gavak, zelut, gadace, peso, pacte, mi da, moikade, rauknat, vatom, peso, ara, tuar, moikade, chatualos, peso, šengelian, rocemi, sahit, eri gaicina, tundaru, cemi sahit, zazogadove, mukarasacism, mukarasacism, modihar, da, isa, ce magazobia, deda, si aginu, ca da, ne, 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 Mărdit tamșuitit reclamistros, da, modit gavagdzelot, saubari, ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, ბატონ ბესო საუბრობდან, modit დაასრულეთ ბატონ ბესო აზრი. Წამება ხდებოდა თუ არ ხდებოდა, მიუხედავად იმისა, თქვენ ის გინახავთ თუ არ გინახავთ ციხეში და შემდეგ ქალბატონ ელისოსთან მაქვს ბევრი კითხვები იმედია მომეცემა. Კიდევ ძალიან მოკლედ დავაფიქსირებ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემები იყო ქართულ ციხეებში, იყო გადაცდომები, იყო წამების ფაქტების და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ცალსახად ამ კონკრეტული საგნით, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ცოცხზე ეს არის დადგმული სპექტაკლი. აი ცოცხს ბესო რა მნიშვნელობა ხარ? აი აღაზე უნდა გელაპარაკო ახალგაზრდა კაცი კაცების გაუპატიურებას აპრავებ და ხარ? აღაზე აპრავებ, რაზე მელაპარაკებ? გადაცდომა არის? რაზე მელაპარაკებ? აუცილებლად ცოცხი თუ უნდა? რაზე მელა კონკრეტულ ფაქტს მე არ მისმენ ესე იგი. Concretul, gadați toma, gadați toma, ești Da, roțul a pare că Hanos da ertia tăsii, Hanos da odchia tăsii, Hanos da ucșia tăsii. E sarit cuvili, vezi? Imit orum. E sarit cum xolat ca upat eure bisc adrebi. Iki xop. Ira dit xore bisam sa xolik adrebi. Iki os xua adrebi. Clianat pire bi. Xo, os da odchia tăsii ari oguit xres. Magram, e sar nișne osi masram. Os da odchia tăsii adami ani romeli tichesi iji da imperiu. Ci sa cașulis xali suple bis pire bi. Și aris ca upat eure. Nebrivia, ce kit hobby ar mecneboda, magușe kit hobby, picro promesico politicul, speculația vistema upro vidre, samartliano bisahogena, ta arana irigo, samartliano bisgzid, cerc vilașulis camadzieva, șemdec, oala schodana, ceni procurori, arta sula. Rozdeus mai se roțat, cuitra probleme, viara, rozdeus mai se sahmis camadzieva standardul. Arari, camadzieva, vinari, da, șili. Carkit mașinga, cu cealva, jana șuli, romelic, hemzgonele, da, spet operația, stai, o spet danișule, bisrazmis, hemzgonele, irakli, haribașul tanertet, camere tanertet, poziorovda, cartul iot nevis, halisupleba și muslis, șemdec, pot o samag, smep iradat, da, plus, samasesa, da, ușel, halșeu,
მსახურებლობის გარანტიით სარგებლობდა. Რაზე ვლაპარაკოთ ახლა მაშინ? Თუ შეიძლება თქვენთან ბუნებრივია რომ მკითხოთ საიდან გაქვთ თქვენ ეს კადრები არ მეტყვით, არეუბნებით მე მგონი არც პროკურატურას. Ახლა ამაში რომ ყველასა აქვს ეს კადრები, მათ შორის მთავარ პროკურატურას, როცა ირმა ინაშვილმა და გიორგი სრული ვერსია, დიახ, არა მარტო სრული ვერსია, არამედ ირმა ინაშვილმა და გიორგი ლომიამ, როცა ჩაატარეს პრესკონფერენცია ბრიუსელიდან დაბრუნების შემდეგ, გადაცეს ეს კვილაშვილის პროკურატურას სრული ვერსია იმ ვიდეო ტექნიკასთან ერთად, რომლის მეშვეობითაც მოხდა კარანტინის კადრების გადაღება. Პროკურატურა დღეს სრულიად დაბნეული და არასწორ მისამართზე ეძებდა, რომ კადრები წარმომავლობაზე ყველას ჰქონდა ეს სრული ვერსია, უბრალოდ ცოცხების კადრები ამოირჩა ეს შოკის მომგვრელი ეფექტისთვის. Და პროკურატურა რატო ეძებდა ეს ჩემთან ამ კადრების წარმომავლობას, როცა საკუთარ არქივს უნდა ჩახედოს და უნდა ნახოს ის მასალა, რაც ამორმა პირმა თავის დროზე მიიტანა პროკურატურაში. Ეს ერთი. Მეორე, მას შემდეგ მე 3 თუ 4 წლის განმავლობაში სისტემატურად ვასაჯაროებდი აუდიო ჩანაწერებს, მათ შორის საუბარი იყო ვლადიმერ ბედუკაძის საუბარი პროკურატურის გამომძიებლებთან და ეს ჰქონდა მას Skype-ით ჩაწერილი, როცა იყო საუბარი რაღაც გარიგებებზე და შეთანხმებებზე, მის სარჯელთან დაკავშირებით და ჩამოსვლასთან დაკავშირებით, არც ერთი კითხვა პროკურატურას ამ დრომდე არ გაჩენია. Და ყველაზე მთავარი, დაახლოებით ერთი თუ წელიწადნახევრის წინ მე მივიტანე პროკურატურაში გარკვეული ფრაგმენტები, როცა საუბარი ეხებოდა ჩემი და ვლადიმერ ბედუკაძის Skype-ზე საუბრის ფარულ ჩანაწერს მის მიერ და შემ აღმოჩნდა რომ ეს ჩანაწერი იყო ჩემთან და პროკურატურამ ეს მასალები გააგზავნა ქალაქ თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში. მე ქალაქ თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში მივედი და ყველა მასალა, რაც იყო მათ შორის ციხის კადრების სრული ვერსია, მივიტანე კანონის წესის და რიგის დაცვით წარვადგინე, შესაბამისი დოკუმენტაციაც გაფორმდა და გამოკითხვის ოქმებიც გაფორმდა, ორჯერ ვარ თუ არ მეშლება დაკითხვას. ეხლა ამიტომ ეს პოზა ეხლა რომ გაქვთ ეს ვიდეო თქვენ ეს მაინც მითუ მე როცა მქონდა ეს მასალები გასაჯაროება მის დავიწყე პირველად გუშინ და დღეს არ დამიწყი ამ თემაზე საუბარი. Ia temaze, șocuta tu ara vinmem. Diah, chem mașin tavaria gaverkvet, ra iqo. Da vin iqo damkveti da archevnebs khomar ukavshirdeba. I da khomar da ukavshirdeba momavalshits. Da me fikrop, me vegetqvit ras vezeb. Me sul vezebdi am situatsiashi. Saakashvilis khelisuflebis, romeli magalchinosani iqo am skemis autori da mparveli da chemi erjvebi mkonda da maqs. Da ase HR-ze ar mosvlo tsikhis kadrebis gamotanis da gadaghebis da plus amas me vedze pak namdulat rusul kwals imitom rom garda imisa rom es kadrebi da svadosvo masalebi me araerti audio janatseri gamovakveqne matchoris zaza gabedava Vladimir Khomeriki kide vigat svebi sadat saubaria pulze sadat saubaria ragats kavshirebze da ase shemdeg anu es ubralot am rezonansi imitom mas rusul kwali da Saakashvilis chinosani ertad anu es Saakashvilis chinosanits ipo chartuli am rusul tamashi me fikrop rom იყო ჩართული. Მე ვფიქრობ, რომ ამის თქმა მინდა ზუსტად, ძალიან სწორად და პირდაპირ გაიგეთ და ძალიან ხშირად და ლოგიკურად კიდევ ერთხელ სამკითხვას. Ამირან მესხელი, რომელიც იყო სოდის და კუდის კურატორი, რომელიც იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელსაც უკავშირდება პირდაპირ ყველა ის სიბინძურე, რაც 4 წლის განმავლობაში, 9 წლის განმავლობაში ამ ქვეყანაში ხდებოდა, ის არის თავისუფლებაზე, ის არის ესპანეთში, ის მას არც კი ეძებენ ფორმალურადაც კი წითელი ცირკულარით, არც ერთ საქმეში ამირან მესხელი სახელი და გვარი როგორც დამკვეთის და დავალების გამცემის არ ფიგურირებს და მეტიც მე მაქვს ინფორმაცია რომ წინა საარჩევნო სქემებთან და არჩევნების გაყალბების სქემებთან დაკავშირებით რომლისთვისაც ემზადება ქართული ოცნება და ამას ის ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გააკეთებს პარტნიორების გარეშე იმიტომ რომ უბანზე ოქმებს სწორედ იქ ოპოზიციის წევრებმა უნდა მოუწეროს ხელი აი ამ სქემების დასალაგებლად კონსულტაციებიც არის გამართული მე ვფიქრობ რომ ეს არის ჩემი როგორც ამირან მესხელს დღეს რა აქვს გავლენა ნუ ნაციონალურ ამირან მესხელმა იცის სქემა პოლიტიკურ ამირან მესხელმა იცის ყველა ის სქემა რითაც ნაციონალური მოძრაობა არჩევნებს ატარებდა ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ჩინოვნიკი მესხელის შემდეგ კვალი მიდის თუ არა სხვაგან ეს არის უკვე სხვა თემა და შემდგომი ეტაპის და გამოძიების თემა თუ რომ დესმე ამის გამოძიების პოლიტიკური ნება იქნება მე მეეჭება რომ არც მომდენო ხელისუფლების პირობებში ამას არავინ არ გამოიძიებს უბრალოდ მე ვარ ჟურნალისტი ჩემი ამოცანა მოვიპოვო და გავორცელო ინფორმაცია მათ შორის როცა ფაქტობრივი მასალა მაქვს და
Maus, kide, schoada, schoada, tipis informație, maciori, audio channel, ce-ar fi, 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 ce An საქართველოს რეალურად უბრუნდება ნორმალური განვითარების გზას. Კარგი, და თქვენი ამ განცხადებიდან გამომდინარე დაგისაოთ კითხვას და გავაგრძელებ იმას, რასაც ვამბობდი. Ჩვენ როგორც ჟურნალისტებმა ყველაფერი ეჭვქვეშ უნდა დავაყენოთ, მათ შორის ის კადრები უნდა ნახოთ 100-ჯერ, იქ რომ არისო რაღაც ფალსიფიცირებული ან დადგმული. Მე ამ ჯერზე ამოვაჩინე ვიღაც ხალბატონი, რომელიც თქვენი ამ განცხადების პარალელურად ან თქვენი ამ განცხადებიდან გამომდინარე დაგისაოთ კითხვას Am momentul, ai aset context, am cadrebis ca am o cotone, am sađaro sirce, și sustat iskit hogacina, romhomararisak politicuri mizani. Amis am context, am o cotone, bista. Când m-am gândit, hada bama ta da stura, practic, odată s-a făcut o sacă. Am gândit, am o sacă, am gândit, am o sacă, am gândit, am o Ce-am tu struliat ca ugebari motivații? Centralul Sarcino Comisia și Ahmed, ta registrația și gata rebuli, dar au în ardei ducă la amestec. Tii ah, veduc, dar roța sa geră reestri, gue ubne baromarți, veduc a de dat schat și uli. Oficialul rotam parte este aromat gânle, bihem tu anelor gânu și iar arie, de andro, centralul Sarcino Comisia și Sarcino Registrația Gaiera, am parte. Rasa cu irolie, așa că tu hai, iar se va opta, rasa cu irolie, mema cu seciu, bimi s-ar omi, centralul Sarcino Comisia și toala peririric, zeverari. În politicul reamuțan, da, politicul reamuțan, da, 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 Este un snobil, e ceva ce am făcut de bune, dar rusul e politicul, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, e ceva ce am făcut de bune, dar bune, A ca și suprestrădațional mozdrăba pasuhuzgeblobiscan im asta dacă șef trebuie să xtevodă să șeful trebuie să se bule bășanu naționalul mozdrăba cu tardam chiar trebuie să ambobe rom ai ai realurat ari qo es qolaperi da mougones naționalul mozdrăbas ver getqit me naționalul mozdrăbas xardam chem amis gadageba da tunat dadgma shesatsrebeli gaxta amis gadageba ar miwekutnebi da amito ver gaviziarep mak patos ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან პირველი ორი წლის განმავლობაში უამრავ ადამიანს შევხვდი, რომელიც სხვადასხვა ფორმით წამებაზე და სხვადასხვა ფორმით აი ამ არაადამიანურ მოპყრობაზე საუბრობდა, ის რომ პრობლემები იყო ნამდვილად სახეზია და კიდევ ერთხელ ვამბობ, სისტემური დანაშაული ის რომ კარანტინის დაშლა და წითელი პარასკევები ხდებოდა საჯელთა ხსრულების ყველა დაწესებულებაში ჩვენ ეს თეორიულად ყველა ვიცოდით. Იქიდან გამოსული ადამიანები ამას ყვებოდნენ, მაგრამ სრულიად სხვა რამე იყო, როცა პირდაპირ ნახეთ ეს კარანტინის დაშლის კადრები, ეს ნამდვილად სისტემური დანაშაული იყო და ნამდვილად ყველა ტიპის დაწესებულებაში ხდებოდა და აიძულა სააკაშვილის ხელისუფლებას და ჩვენი დასავლელი პარტნიორები სწორედ კარანტინის დაშლის კადრებმა რომ სისტემურ დანაშაულზე ესაუბრათ. Რაც შეეხება იმ ცალკეულ ეპიზოდებს, რომელიც Educația socială monetă, mă educați arva că ne carantinez tășlis cadrebs, artăm sistemul danașaus, da arts im schodanașaus, romazet, ce mi respondente, mă rog orice mi zliau, tu caro besorasat să mă băsori iarări, mă iradatem conda, șeheba, madamiane, tân musmenili, mă cam madamiane vis, martla ce mi zarau istorie, bite ce mi erti mă gobari, să arăt ce ți iram, pact suiat verat de zemă clapare, că vei să mă țiți se situație. Cehidan გამოვიდა politvatimri statusit, da, merim, am politvatimri, bisertot, rahat, tema, ide sertot, salke tema, da, sa cartul jos ne bisdam, ide buleva, madame, ne bisadmi. Magram, roca sa ubarie, Vladimir Beduk, adzismir, șekmnil, kadrebze, da, tot ce bis cena, vahsene, dva čuene, trotat, gmulia, me bune brivie, magus, șekit, hobi, rai, ho, madame, ne samot, cena, i hotuara, mask, auda, tuara, damkoeti, aristuara, kadahtili, puli, i hotuara, krusuli, specam za hurabis gaulena, da, i hotuara, tuara, chartulebi, mis, mastank, ide schwat, ipis schwat, am de uvis, pire, medi, gaktrom, am zgamodzi, meshe, ara, mei, medi, rum, kondes, rugamodzi, vada, des, mashim, shui, dat, vidi, debodi, chem sofi, shi, dar, psar, gaulok, etem, dimeu, stilo, promes, detalebi, gaulok, jo, shem,
მიღომი ვიზიტი ვლადიმერ ბედუკაძის თავის მეგობრებთან ერთად მოსკოვში მისი დაჯილდოება საზეიმო ვითარებაში და შემდეგ საერთოდ პოლიტიკოსის რანგში საქართველოში დაბრუნება და არჩევნებში უკვე რეგისტრირებულ პარტიაში და საზოგადოებრივი პროტესტი რო არ ყოფილიყო ასეთი მაღალი ხარისხის ცენტრალური საარჩევნო კომისია თავის გადაწყვეტილებას პარტიამ შეიძლება სიაში ჩაწეროს. მე არ გამოვიცხოვ რომ შეიძლება რომელიმე პარტიამ სიაში ჩაწეროს. ალბათ ეს იმ პარტიის პრობლემა იქნება სერიოზული და დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. ბატონო ბესო, თქვენ კითხავთ და შემდეგ დაახლოებით იგივე კითხვა მექნება ბატონ ბესოსთან. შეიძლება ცუდ რამეს ვამბობ, მაგრამ აი ეს ეგრეთ წოდებული ცოცხების კადრები რაღაცა პოლიტიკურ ვალუტად იქცა თითქოს და თავის დროზე თუ ეს გამოყენებული იქნა ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ, ეხლა რჩება საბეჭდილება რომ ნაციონალური მოძრაობა ოცნების წინააღმდეგ გამოიყენებს ამ ყველაფერს. Არის თუ არა ეს ასე? Არა, ეს ასე ნამდვილად არ არის. ყოველ შემთხვევაში მე მინდა რომ ასე ნამდვილად არ იყოს. რა თქმა უნდა, იყო ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ გამოყენებული, მაგრამ თავი ის არის რომ ჩვენ როდესღაც ერთხელ და სამუდამოდ ვისაუბროთ ის რომ არჩევნები შვიდ ვითარებაში ჩავატაროთ, მაგრამ ამის სურვილი არც ხელისუფლებას არ აქვს. ეს არჩევნო თემაა და ამას არ გავყვები. უბრალოდ ის შეკითხვა რაც თქვენ ქალბატონელისოს დაუსვით, აუცილებლად მინდა რომ მეც ჩემ მხრიდან გავავრცო. აი განსაკუთრებით ამ არჩევნებზე მე ცალსახად დავაფიქსირებ, რომ წავალ არჩევნებზე და ხარც მეცნა ხარც დაუჭერ ნაციონალურ მოძრაობას შემოხვაზე 5-იან. მაგრამ ცალსახად პარტიულ კამპანიას ატარებთორია, მაგრამ არა რატო როცა იმ ხარდაჭერობაზე რო იყო საუბარი, იმით არა რატო ამბობ ეხა ცალსახად და საზოგადოების წინაშე ცალსახად ვამბობ, რომ არანაირ პასუხისგებლობიდან არან თავისუფლებს ნაციონალურ მოძრაობას ამ კონკრეტული კადრების სიყალბე, ასე ვთქვათ. Pentru că de ce iau naționaluri moțiroabi săhet? Și să zicem că oțnebi săhet a ticta garcoul tilat magram. Mi-a setat avut, magram naționalul moțiroabi. Naționalul sistem este națiile, iar omul mai ține de oțnebi sistem, mai și tălian cargati. Naționalul moțiroabi. Este iscolori de parte își acutreba. Naționalul moțiroabi. Naționalul este cartul oțnebi săhet. Este faptul că moxta este o gadaiges, așa cum de căci îmi mașin deli, chiar și supleba. Და ის ადამიანები, ვისაც უშუალო შემოხებლობა ჰქონდა ამასთან, აუცილებლად ეს ფაქტი კარგად უნდა იყოს. გადაიხადეს, უბრალოდ აქ საუბარია. კარგად უნდა იყოს გამოძებული და კონკრეტული პირები უნდა დაისაჯო, რა თქმა უნდა. მაშინდელი ხელისუფლება ამაში არის დამნაშავე და ეს ფაქტები სურო დედამიწის ზურგზე ყველა მთქვას, რომ ნამდვილად დადგმულია, მაინც პასუხისგებლობიდან იმ ხელისუფლებას არ ათავისუფლებს, ეს მინდა ისწავლოს. კარგით და ბოლოს დაახლოებით იგივე კითხვა, ციხის კადრები, ეგრეთ წოდებული ცოცხების კადრები, რომელიც იყო მართლაც ბომბის ეფექტი ქონდა 2012 წელს არჩევნების წინ, მართლა ძალიან მყარი ვალუტა აღმოჩნდა, როგორც ჩანს, იმ მიმოქცევაში შემოვიდა ამ არჩევნების წინ. თქვენ რას უკავშირებთ? რაც არ უნდა ვთქვათ, ყველა თანხმდებით ერთ რამაზე, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელიც, თქვენ ჟურნალისტები ყველა ამბობთ ერთი და იგივეს, რომ ხდებოდა წამება, ხდებოდა რეალურად ძალიან მძიმე პირობებში ჩაყენება ადამიანების, რომლებიც არ ვიცი გამოვლენ თუ არა როდისმე ამ მდგომარეობიდან. აქა ოცნება შემოუბრუნდეს ეს რა თქმა უნდა, ქალბატონინო, ეს არის ერთი ორგანიზმი, ეს არის ერთი ორგანიზმი, ნაციონალური მოძრაობა, ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს შეიძლება იყოს დადგმული. როგორ ფიქრობთ? რაზე არის საუბარი? ეს კონკრეტული კადრი დადგმული იყო თუ არა? ფაქტია, ყველა დარწმუნდა ამ წლების განმავლობაში, რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება არის ერთი ორგანიზმი. აგრძელებენ ერთა იგივე ხას, არჩევნებზე საუბრობ თუ წამებაზე თუ ეხა იმის შესაძლებლობა, მოდით პირდაპირ თქვათ რა, რასაც ნაციონალური მოძრაობა, ეხა რო ქართულმა ოცნებამ იგივე გააგრძელოს და პირველი 4 წელი არც ნაციონალური მოძრაობა არავის არ აწამებდა რა, იგივე რო გააგრძელოს და იგივე მეთოდები დაიწყოს, რომ მანამდე წაწამებდა. ხო, ნუ ეხა რეალურად მე პირველად პროტესტი გამიჩნდა 2006 წელს, როდესაც სანდრო მოკლეს და მაშინ გამოვედი და იმის მერე 9 წელი აღარ შეუსვარდა. მერე მე ჩვენაც გავხდი. წამებისას და მიიყვანეს ამ ტრადიციაში და ახალგაზრდა პოლიციის ეწოლის შედეგად. არის ფაქტები, რა თქმა უნდა. ციხეში რამდენიმე ადამიანია გარდაცვლილი, ასევე გაუწყოლელ ვითარებაში და გამოუძიებელი. ეროსტიც მარიშვილის მკვლელობაც მე ფიქრობ, რომ გამოუძიებელია ბარბარე რაფალიანცის და უამრავი სხვა, რაც ქართული ოცნების მართლობა. გამოუძიებელია ბესო ხარძიანის მკვლელობა, გამოუძიებელია იურა ვაზაგაშვილის მკვლელობა, გამოუძიებელია იმ ადამიანების მკვლელობა, რომლებსაც წლები აწამებდა ნაციონალური მოძრაობა და ამათმა თავისი უმოქმედობით ეს ადამიანები სიკვდილამდე მიიყვანეს. მაგრამ აქ საუბარი იმაზეა, რომ ძალიან 53 დღე დარჩა 8 ოქტომბრამდე და ზუსტად ვიცი, რომ როგორც ნაციონალურ მოძრაობას, ისე ქართულ ოცნებას და მათ კოაბიტაციას ქართველი აღმოჩენილი დაუსვოს ხაზს და იმისათვის, რომ განვითარდეს და წავიდეს განვითარებით ეს ქვეყანა, განვითარების გზით ეს ქვეყანა სამიანი უნდა შემოხაზოს ჩვენმა აღმოჩენილმა და აი ეს ბიზნესი არ არის პროპაგანდა, შანსი არ მალეგავს, არავის არჩევნო პროპაგანდის მონაწილე გავხდი. მინდა კითხოთ ქალბატონელისოს, არჩევნო პროცესში ვართ ქალბატონელისოს, ბუნებრივია. აი ომბუდსმენმაც მოითხოვა წამების კადრების ხელმისაწვდომობის აღკვეთის
მიზნით სამართლებრივი ღონისძიებების გატარება. Მე ზადავარ სამართლებრივი პასუხის მიღებას. Არა, არ ვეთანხმები. შეიძლება დაგეკისრო თქვენ სამართლებრივი პასუხისმგებლობას პროკურატურაში როგორ შეატყვეთ. Ხა, არა, ვერსიებს ეხა რა სცენარსაც შემოთავაზებენ და რა დღის წესრიგსაც იმ დღის წესრიგისთვის მზადავარ მოვლენების ყველა განვითარების სცენარისთვის მზად მათ შორის. Მაგრამ რაც შეეხება კონკრეტულ სიტუაციას, ბატონი ნანუაშვილის მივიღებ ყველა პროტესტ და ყველა შენიშვნას მას შემდეგ, რაც იქნება და მათ შორის კადრების აღებასთან დაკავშირებით, რაც მარშალ პრესიდან და სუსის მიერ დაფინანსებული სხვა. Არა, არ ვენჯიბრები, უბრალოდ მე მაგალითად არ ამწორებას არ ვიღებ მარშალ პრესიდან. Რასაკვირველი არ ვიღებ, მაგრამ სად იყო სახალხო დამცველი მოვლენა? Სახალხო დამცველის რომელიმე განცხადება მოისმინეთ? Ციხის კადრებზე წავედა უკაცრავად და პირადი ფირების გამოძიებაზე წამზომი რა ქონდა პროკურატურისთვის ჩართული, ის წამზომი გაფუჭდა თუ რაშია საქმე? Სად არის ეს ორმაგი სტანდარტი, რას ნიშნავს? Ქართული ოცნების ხასიათზე ქართული ოცნებისთვის მაშინ გაერთიანდა ყველა საზოგადოებრივი აზრი? Სადავარ პასუხისმგებლობისთვის ყველა იმ პირის პასუხისმგებლობასთან ერთად, რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა საშუალებებით აურცელებდა მათ შორის გაუპატიურების კადრებს. ხაბოტონი, რომ ადამიანს უნდა გაყავდეს ნორმალური ხელისუფლება, ნორმალური პროკურატურა და ნორმალური საგამოძიებო უწყებები, აი ეს საუბარი არ იქნებოდა აქ რა. მადლობა, მე მაისტრი, რომ მედიამ ჩემ აზრს ვიტყვი, ჩემ პოზიციას, ღირსება შელახული ადამიანების და დაფარული სამყაროში გავრცელებს. როგორ უნდა დამედა, როგორ უნდა დამედასწრებიან ადამიანები ნამდვილად ის პირები არიან, რომელიც თავის დროზე 2012 წელს. იცით რა, ეს არ ხო არ მეყო რა. დაგიჯერებდით, დაგიჯერებდით. არა, დაგიჯერებდით ერთია, მაგრამ იცით რა, ეს არის, ეს არავის არ მოუგონია ეს მწარე რეალობა არსებობს და უკაცრავად ეხლა რა არის პირად ცხოვრება, რომ იქ ადამიანებს დასცინოდნენ და მეორე მხარე ამას ასაჯაროვებ და გასაჯაროვებაა პრობლემა თუ დასჯა იმ ადამიანების, ვინც ეს ჩაიდინა, ვინც ეს დადგა, ვინც ეს გადაიღო, ვინც ეს გამოიტანა და ასე შემდეგ. თუმცა მე ჩემს პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობ და ამიტომ უნდა დავასრულოთ გადაცემა. უკაცრავად დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ბესო დანელია, ბესო შენგელია, ელისო კილაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. ბარიერი ორშაბას დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. Კარგად ჩანდებოდეთ.